მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, აი ეს. ცოტა ვიცით უკვე კარგად. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხშეთ, აი ესეთი საჯარო გაშლები და დავიწყოთ. დღეს ვისაუბრებთ თქვენს ურთიერთობაზე, თქვენზე, მასზე, მის ფიქრებზე, თქვენს ფიქრებზე, მის გრძნობებზე და თქვენს გრძნობებზე. ერთმანეთის მიმართ თქვენს ერთადყოფნაზე, თქვენს მომავალზე და თქვენს დაოჯახებაზე ვნახოთ, რამდენად არის ეს პერსპექტივაში, როგორ ხედავს ტარო ამ ყველაფერს. ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული თქვენ უკვე გეცოდინებათ, ესა თუ ის ინფორმაცია რამდენად ახდება თქვენთან მიმართებაში და ასე და ასე შემდეგ. მოდით შევეკითხოთ ახლა, რამდენად მოსწონს ტაროს აი ეს თქვენი ურთიერთობა. ვნახოთ. რამდენად მოსწონს ტაროს ეს თქვენი ურთიერთობა. ნახეთ. თქვენ ეს ადამიანი დაგეხმარათ, რომ რაღაცა სიტუაციიდან გამოეყვანეთ, სამშვიდობოს გადაეყვანეთ. Da, ეხლა თქვენ თავს გრძნობთ ბედნიერად მასთან ერთად. აი ესე ჩანს. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ნახოთ, ნახოთ. 1 2 და 3. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნებას ეშინია, რომ თქვენ არ გახვიდეთ მისგან. ნახეთ. ფორტუნა. ფორტუნა, როგორც ბედი, ისე ამოხვედით მის ცხოვრებაში. და ეშინია, რომ მისგან არ გახვიდეთ. აი, ეს თქვენ ხართ. ალბათო. ეშინია დარაქნას, რომ არ მიატოვოთ. რატომ, რატომ ეშინია? რწმენა არ აქვს საკუთარი თავის? ვნახოთ, შევეკითხოთ. რა ხდება ეს შიში, საიდან მოდის? ვნახოთ აბა. ეს შიშები საიდან აქვს ამ ადამიანს? საიდან მოდის ეს შიშები? საიდან აქვს ეს შიშები? ვნახოთ აბა. მის ცხოვრებაში თითქოს აი ვიღაცა უშლის ხელს, თითქოს ვიღაცა ქალისგან მოდის ძალიან ისეთი ნეგატივი. ამ პიროვნების ცხოვრებაში ყოფილი ხომ არ ყავს, ყოფილი ცოლი, ვიღაცა ქალი, რომელიც შხამავს ამ ურთიერთობას. მესამე პირი. ვნახოთ ამ მესამე პირიდან რა მოდის. მესამე პირიდან მოდის მცდელობა, მცდელობა, რომ გააფუჭოს ეს თქვენი ურთიერთობა. მაგრამ იცით რა არის, რა იმართება ამ ქალს, ამ მესამე პირს? აი ამ მცდელობაში თვითონ აცდება გზიდან და თვითონ რაღაცა იმართება, რაღაც კარგ პერსპექტივას უშვებს ხელიდან. აი ესე იმართება, აი ამ მესამე პირს. ძალიან აი რო იტყვენ, ბუმერანგის პრინციპით დაუბრუნდება ამ ბოროტებისთვის, რასაც ეს პიროვნება აკეთებს თქვენი ურთიერთობის გაფუჭებისთვის. აი ეს პიროვნება. ვნახოთ აბა რაც შეეხება თქვენს აი ამ კარტს, როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ხედავთ ამ პიროვნებასთან აი ესეთ გრძნობებში? თქვენ ამ პიროვნების გარეშე არ შეგიძლიათ? თქვენ და ის სხვა ვერან ვერ წარმოგიდგენია თქვენ ცხოვრებაში. და რაც შეეხება ფორტუნას, როგორ ხედავთ აქ თქვენ ერთად? სულ ერთად იქნება რაღაცა პრობლემები, კი ბატონო, იქნება რაღაცა ჩაშვებები, ასე ვთქვათ, დამძიმება პრობლემების და ეს იქნება ერთგვარი განსაცდელი, ჩემო კარგო, მაგრამ ფაველი ანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით. ნახეთ, აქ ჩანს აგრეთვე პირამიდა. პირამიდა, ეს არის განვითარება, წინსვლა, ფაველი ანგელოზი, რომელიც აკვირდება თქვენს ურთიერთობას.
ის უთქვენოთ, როგორ გრძნობს თავს. Emoțiuri gărgăvă ჩანს, nerviulobs განცდებშია, როცა თქვენ არ ხართ მის გვერდით. Aba თქვენ მის garașe როგორ გრძნობთ თავს. Თქვენ მის garașe როგორ გრძნობთ თავს. Თქვენს აი ასეთნაირად სევდაში და ერთი სული გაქვთ როდის ნახავთ. Modit kargit vnakhot, aba ekhla ra khteba. Tkven ert gzaze, rogor khedavt samqaro. Tkven ert gzaze, faktiurat tkveni gzebi ari gaertianebuli, kho? Rotsa ori adamian, sheqvarebulebi, ukavshirdebian ertmanets. Ukavshirdebian ertmanets, isini akavshireben tavian gzebsats ertmanets, kho? Isi arali mese mesmis. Vnakhot rogor khedav samqaro, ai am gzas. Როგორ ხედავ სამყარო ამ გზას ნახოთ. Თქვენ ჩანხართ როგორც ბავშვი ვით სუფთა სულის პიროვნება. Ნახეთ დიდი სიყვარული თქვენ ორნი. Თქვენ ორნი ორის თასები ამოვიდა. Da, მოლოდინის რეჟიმში ყოფნა. როდის იქნებით ერთად ბოლოს და ბოლოს ერთ ოჯახად. Da, tkveni otsneba, tkveni otsneba, rom ai es urtjertoba gadaizardos, zalyan iset seriozul da ojakhebis tema ganvitardes, kho esia. Erti vnakhot, aba shevekitkhot, mis tskhovrebashi ra khteba. Mimdinareobs sajaro kashla, mis tskhovrebashi ra khteba, aba vnakhot erti tkven da is, saubrobt am temaze, mis tskhovrebashi ra khteba. Ras tkven aritsit. Mis ცხოვრებაში რა ხდება? Ну, რაღაცა, რაღაც პრობლემა აქვს ამ ადამიანს, შეხედეთ. Mis ცხოვრებაში რა ხდება? Აი, ესე. Კოშკი, ეს ყველასთვის ცნობილი კოშკია, ვინც ცოტა ერკვევა ტაროში. Კი ბატონო, mis ცხოვრებაში ძალიან სერიოზული რაღაცა ხდება, გენაცვალე. მე-13 არკანი ამოვიდა და მე-16 არკანი ამოვიდა. Magram ეს არის როგორ რაღაც ესე ტრანსფორმაცია, დიდი გარდატეხის პერიოდი. Dite gardate acest perioadă când își este adâmiani. Aba vă nașut răgarde, răs moldans aș gardate acest perioadă am pirovne băs. Tkvens partners, răs moldans aș gardate acest perioadă tkvens partners. Anu tu xasiatze veraris unda itzodetrom răgatze problema cu am pirovne băs nașut. Gardate acest perioadă. Tuzis monet ebi. Ese da capșire bol finanțeptan ai. Ფინანსებთან არის დაკავშირებული. Და ვნახოთ გამოსვლა, როგორც გვირაბის ბოლოს სინათლე რომ არის. Კი ბატონო, ამ გზას ნახულობს და გამონათებას ჩანს. ღვთისშეწევნა ჩანს, სამყაროდან დახმარება ჩანს მისთვის. Როგორ აისახება ეს თქვენს ურთიერთობაზე? Როგორ აისახება ეს თქვენს ურთიერთობაზე? Როგორ აისახება ვნახოთ? Misi ეს პრობლემა, მისი საქციელი, მისი დამოკიდებულება. Დიდი სიხარული გელოდება, თნამდვილი ღვთისმადლი. Აბა ნახოთ ერთი თქვენი გრძნობები მის მიმართ. Რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება თქვენთვის, ნახოთ. Რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება თქვენთვის, ნახოთ. Რამდენად ძვირფასია ეს პიროვნება თქვენთვის. Კი ბატონო, ახლა ვე გაჩვენებთ. Ამოვიდა მეორე არკანი. მეორე არკანი ამოვიდა და იცით, ნახეთ, აქ ჩანს აი ესეთი სიტუაცია. ხუთიანის, ხმლების ხუთიანი ამოვიდა და თქვენ ამოხვედით აქ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა ქალბატონებისთვის. ეს არ დამისახელებია თავიდან, ხო არ მითქვამს. ქალბატონებისთვის თქვენი ყურადღება თქვენი ინტერესი ამ პიროვნების მიმართ. Თქვენ ამჩნევთ ამ პიროვნებას რაღაცას, აი ესე რაღაცა დამძიმებულია, რაც აისახება მის ემოციებზე, მის ნერვულ სისტემაზე, მის ფიქრებზე. ეს ადამიანი ბოლო პერიოდში გახდა ემოციური, ნახეთ, როგორ რაღაცა, აი ყვავებია ირგვლივ სულ, ყვავები. Aba vnakhot tkven da is randomat ertmanetistvis khart aba vnakhot tkven da is randomat ertmanetistvis khart shekmnili
სამიანი არ განიებლავთ. 1 2 3 თავარანგებოზის ფრთებქვეშ იმყოფება თქვენი ურთიერთობა, თქვენ ორნი რაღაცა განსაცდელები გაქვთ ნამდვილად, მაგრამ ამ განსაცდელებს თქვენ გადაივლით და თქვენი ურთიერთობა კიდევ უფრო განმტკიცდება. იქნება პერიოდები თქვენ ცხოვრებაში, როცა შიშებით იქნებით, რომ ვაიმე არ წავიდეს შემგან და ასე შემდეგ, იქნება ესეც. და ნახოთ ეს თქვენი ეჭვები, თქვენი ფიქრები როგორ შეიცვლება. აქაც ჩანს გონივრული ნაბიჯები თქვენი მხრიდან და სამყარო ითხოვს თქვენგან გონივრულობას, რომ არ აყვეთ აი ამ დემონურ რაღაცა ფიქრებს. გესმით? დემონურ ფიქრებს, ახლა რა მაქვს მხედველობაში, რომ არ გინდათ ეს ფიქრები, რომ აი არ უყვარვარ, წავად შემგან და აანგრებს ოჯახს, თუ დაუშვა თუ ოჯახი არ გაქვთ, მიმატოვებს, სხვას ნახავს და ასე შემდეგ. არ გინდათ ესეთი ფიქრები, იმიტომ რომ ეს ადამიანი იქნება თქვენთან, თქვენს გვერდით და ეს ჩანს აქ. როგორც ღვთის მადლი, ისე ჩანხარ თქვენ ერთმანეთისთვის, ერთმანეთის ბედი, აი ჩემო კარგო. თქვენს გვერდით არის ეს ადამიანი, თქვენს გვერდით იქნება ეს ადამიანი. საფიქრალი რა არის? ნუ ფიქრობთ ამდენს, ეს ადამიანი თავის გრძნობებს ვერ გამოხატავს და რა ქნას, ყველას კი არ შეუძლია ამ გრძნობების გამოხატვა. არ შეუძლია ყველას. სულ სიყვარულ მიყვარხარ ძახილი, არ შეუძლია ყველას. ის გამოხატავს თავისი საქციელი, თავისი მდუმარები, თავისი მოქცევებით. Ну, რაღაცა ესე. აი ესე ჩემო კარგებო, თქვენი ურთიერთობა ჩანს მყარი საკმაოდ, მაგრამ როგორც ყოველთვის, როცა ბედნიერება არის და როცა სინათლეა ურთიერთობაში თუ ოჯახში თუ ყველაფერში, ამ დროს წყალქვეშა დინებები გააქტიურდება ხოლმე, დემონები გააქტიურდებიან ხოლმე, ეშმაკუნები გააქტიურდებიან ხოლმე, რომ რამენაირად გააფუჭონეს ურთიერთობა, გესმით? და ამიტომ თქვენც ნუ წაახალისებთ ამ ძალებს, ხო? ნუ მისცემთ უფლებას, რომ ასე გაიმარჯვონ თქვენს აი ამ სიტუაციაზე. რატომ აძლევთ? თქვენი ფიქრები უნდა იყოს ძალიან პოზიტიური, ძალიან კარგი, საკუთარ თავში უნდა იყოს დარწმუნებული, რომ თქვენ გიყვართ ერთმანეთი, რომ თქვენ ერთმანეთის ერთგული ხართ. აფირმაციებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში, როგორც მკურნალი სიტყვები. ჩვენ ვართ ერთმანეთის ერთგული, სამყაროს უყვარს ჩვენი ურთიერთობა, სამყარო გვიწყობს ხელს, სამყაროს მოსწონს ჩვენი ურთიერთობა, ჩვენი ერთობა მოსწონს და ასე შეგვიწყობს ბოლომდე ხელს. აი რაღაც აი ასეთი აფირმაციები ჩამოწერეთ და თქვით ხოლმე, წარმოთქვით დღეში რამდენჯერმე, ისე რომ აი გაიჟღინთოთ ამ სიტყვებით, გესმით? თქვენ თვითონ უნდა გჯეროდეთ და უნდა გწამდეთ, რომ ესე იქნება, რომ ერთგული იქნება თქვენი პარტნიორი, თქვენც გეყვარებათ ის და ასე შემდეგ. აი ეს მინდოდა მეთქვა ჩემო კარგებო, ასე რომ ვისაუბრეთ ჩვენ ასე თემაზე, თქვენზე, მასზე, თქვენ გრძნობებზე, მის გრძნობებზე და თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივაზე. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ და მომყევით ბოლომდე. დიდი მადლობა ყველას, ვისაც გამოწერილი აქვს აროს არხი ან ეხლა იწერთ, და მადლობა თქვენც, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული და ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ, გამოიწეროთ თუ არა. იმედია გამოიწერთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ვინც არიცით პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა როგორ მიმდინარეობს, აი ასე მიმდინარეობს ჩემო კარგებო. როგორც მე მხედავთ ახლა ეკრანზე, აი ესე ვისხდებით. თქვენ მე დამინახავთ, მე თქვენ დაგინახავთ. დაასახელებთ თემას, რა თემაზე გაინტერესებთ ინფორმაციის გაგება. ამოვიღებ, აი ესე იდება, აი ესე იდება ტარო სახით ქვემოთ. ამოვიღებ ერთ არკანს, დაგანახებთ, გავშიფრავთ. ამოვიღებ მეორე არკანს, დაგანახებთ, გავშიფრავთ, ხო? აი ასეთნაირად თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებული.
ბევრად უფრო ადვილად გადავახავთ ნებისმიერ პრობლემას, როცა წინასწარ გეცოდინებათ ესა თუ ის ინფორმაცია. Ასე რომ შემოკარგებო, ასე გვეხმარება ჩვენ ტარო. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Vimeureb 599577343. Damireket, damimesijet, davtkat dro saati da tkventvis gavshavot taro. Tkvensavi shegitkhobze tkvenive chartulobit WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, nakhit randomi aplikatsia guitsqobs khels, rom shedges chveni saubari. Romelimi aplikatsias amoarchet, romelits gakht da ik moxteba chveni gasaubreba konsultatsia tarostan. Mina gisurot jamtheloba, bedinereba, kargat qopna da khtishetsevna konodet. Randomatats khtishetsemis garishe, zalyan znelia tskhovreba. Momoval shekhvetra.